ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ეს შეხვედრა, ესე თვითონ კვლევა ჩატარებული, იმიტომ რომ აუცილებელია გავიგოთ მოსახლეობის დამოკიდებულება არამხოლოდ სომეხი მოსახლეობის ეთნიკურად, არამედ ქართველი მოსახლეობის, თუ რას ფიქრობენ ამ ყველაფრის შესახებ, როგორ უნდა მოხდეს მათი ინტეგრაცია და ეს ყველაფერი მოხდეს უმტკივნეულოდ, იყოს წარმატებული პროცესი და არ გამოიწვიოს რაიმე არც ერთი მხარიდან, როგორც ქართული მხარიდან, ისევე სომხური მხარიდან, რაიმე აგრესია. პრობლემამაც აჩვენა, რომ გაუცხოება ეთნიკურ უმცირესობებსა და ეთნიკურ უმრავლესობას შორის დღემდე არსებობს. არსებობს იმიტომ, რომ მათ არ იციან ის, მაგალითად, მათ არ აქვთ ინფორმაცია ამ სტრატეგიის არსებობის შესახებ. მათ არ აქვთ ინფორმაცია თუ რა უნდა მოხდეს და როგორ უნდა მოხდეს, დაუშვათ ის, რომ ინტეგრაცია მოხდეს ისე, რომ არ მოხდეს ასიმილაცია და მაგალითად ეთნიკურ უმცირესობებს აქვს შიში იმისა, რომ დაკარგონ თავიანთი ეთნიკურობა და თავიანთი წარმომავლობა.